Rustavis Parkis teritoria ze prokuraturis ahali shenobis agebas 9 aprils daghupulta memoriali da sakartvelos ertianobistvis daghupulta obeliski sheetsira. Gubernatori David Kirgidadze atsxadebs rom memoriali autsirebat daitkmeba, tumtsa mosakhlebas am dapirebis arjera mati tkmit ase dapirebas khelisupleba ukve 2 tseli aizleba. Memoriali 8 agvistos tsels me ikneba. Та იქნება იქ სადაც იყო აფხაზეთში დაღუპულების მემორიალი და იმ ადგილზე ახალგაზრდობის პარკში შენდება პროკურატურა. თუმცა ნამდვილად ერთი რამის შემიშიმილია დაგარწმუნოთ, რომ გმირების მემორიალი როსტოვში იქნება საკმაოდ კარგ ადგილზე. Ну, არავის არ მოსურს ეს გუშინ საღმოთი იყვნენ აქ შეგროვილი იყვნენ მთელი ეს მეზოები და ამაზე იყო მთელი ამბავი. ამოსახურ შენობების მაგურად რა შენებული რა მემორიალი უკეთესია.